კოსმოგონიურ მითებში სამყარო ერთ განუყოფელ მთლიანობას წარმოადგენს. შესაქმნის მითებისათვის დამახასიათებელი სამყაროული წესრიგი ხშირად ღვთაებათა განწილვის შედეგად იქმნება. მთავარ ღმერთები თავის თავში აერთიანებენ ყოველგვარ საწყის და ძალიან ხშირად ორსქესიანი არსებების სახით არიან წარმოდგენილები. სწორედ ეს აძლევთ მათ უნარს შვან დაბადონ სამყარო, სხვა ღმერთები და ან ადამიანები. ასეთია მაგალითად ეგვიპტური მზის ღმერთი რა, რომელიც საკუთარ თავს ანაყოფიერებს. ასეთია ადიტი, ვედურ მითოლოგიაში ღვთაებრივი ხარი ძროხა, ღმერთების დედა და მამა ერთდროულად. სკანდინავიური იმირი, ან გველი ცისარტყელა ავსტრალიურ მითოლოგიაში, რომელიც სხვა ღმერთებს შობს. ასეთია ძველი ირანული ძურვანი, რომელმაც შობა ახურამაზდა და ახრიმანი და დროისა და სივრცის უსასრულობისა და ერთიანობის განსახიერებად ითვლება. ძველ ღმერთებს ხშირად გამოსახავდნენ ორივე სქესისთვის დამახასიათებელი ნიშნებით. ჰერმესი ზოგან ანდროგინია, ზოგან მამაკაცი. აფროდიტესა და ძველ ეგვიპტურ ღვთაება პუტს ხშირად გამოსახავენ მამაკაცის გენიტალიებით და ან წვერებით. ბერძნულ მითოლოგიასვე უკავშირდება თავად ტერმინი ჰერმაფროდიტის წარმოშობაც. ჰერმესისა და აფროდიტეს მშვენიერი ვაჟი ტბაში ბანაობდა, როდესაც ნიმფამ შეამჩნია და შეიყვარა მისი უჩვეულო სილამაზისათვის. სასოწარკვეთილმა ნიმფამ ღმერთებს თქვა არასოდეს დაეშორებინა მათი სხეულები ერთმანეთისთვის და ერთ არსებად ექცია ისინი. მითის თანახმად ღმერთებმა შეისმინეს ნიმფის თხოვნა. მას შემდეგ ყველა, ვინც ამ ტბიდან გადმოსულ წყაროს დაეწაფებოდა, ჰერმაფროდიტად იქცეოდა. დასავლური ტრადიციებისაგან განსხვავებით, ინდუიზმი უფრო მოქნილია, როცა საქმე გენდერულ იდენტობებსა და როლებს შეეხება. მითოლოგიურ გადმოცემებსა და რელიგიურ ტექსტებში ხშირად გვხვდება შემთხვევები, როცა ღვთაებები სხვადასხვა სქესის ევლივნებიან ადამიანებს. მაგალითად, კრიშნა, რომელიც უზენაესი ღვთაების ვიშნუს რეინკარნაციად ითვლება, სქესს იცვლის. ჯერ ქალი ხდება, შემდეგ მამაკაცი და პირიქით. სწორედ ამ წარმოდგენების გავლენით ინდური კულტურა ანსხვავებს არა ორ, არამედ რამდენიმე სქესს და მყარ იდენტობებს, რომელთა აღწერა დასავლეთისთვის დამახასიათებელი ბინარული სისტემებით საკმაოდ რთულია. ბევრ მითოლოგიურ გადმოცემაში პირველი ადამიანებიც ღვთაებათა მსგავსად ანდროგინულ ბუნებას ატარებენ. პლატონის ნადიმში ანდროგინები აღწერილი არიან არსებებად, რომელთაც 4 ხელი, 4 ფეხი და 2 თავი აქვთ. ისინი თავის დროზე სიამაყისა და ღმერთებთან თავის გატოლების სურვილის გამო ზევსმა დასაჯა და ორად განკვეთა. მას შემდეგ ეს ნახევრები განწირულები არიან ეძიონ საკუთარი მეორე ნახევრები. ძველ სამყაროში არსებული მითი პირველ ადამიანის ანდროგინულ ბუნებაზე გარკვეულწილად აისახა შუა საუკუნეების მისტიციზმშიც. ბიბლიის პირველი წიგნის მიხედვით, თავდაპირველი ადამი, რომელიც ღმერთის ხატად შეიქმნა, თავის თავში აერთიანებდა ქალურ და მამაკაცურ საწყისებს და მოგვიანებით ხდება მისი განწილვა ქალად და მამაკაცად. შუა საუკუნეების მისტიციზმში არსებული სრულყოფილი ადამიანის ხატი სწორედ ამგვარ ანდროგინს უკავშირდება. ანდროგენს როგორც ურთიერთსაწინააღმდეგო საწყისის შერწყმის, ჰარმონიის, სრულყოფილების სიმბოლოს განსაკუთრებული ადგილი აქვს დათმობილი ალქიმიკოსთა ტრაქტატებშიც. ანდროგინის ხატ-სიმბოლო მნიშვნელოვან ტრანსფორმაციას განიცდის ხელოვნებაშიც. რენესანსის პერიოდის მხატვრობისთვის დამახასიათებელი ანდროგინული სილამაზე სრულყოფილებისა და მშვენიერების სიმბოლოა. ბალზაკის ცნობილი რომანი სერაფიტას გმირის საიდუმლო მის ბუნებაში ემალება. მინასთვის ის მამაკაცია, ვილფრედისთვის კი მშვენიერი ქალბატონი. ამ ანდროგინული პერსონაჟის უჩვეულო ერუდირებულობა, მგრძნობელობა და სიღრმე ერთგვარი მინიშნებაა მის სრულყოფილებაზე. მირჩა ელიადეს აზრით, ბალზაკის გმირი სვედენბორგისეული სრულყოფილი ადამიანის ლიტერატურული ასახვაა. სრულყოფილი ადამიანის მეტაფიზიკური მნიშვნელობა ნელ-ნელა დეგრადირდება ხელოვნებაში და სრულიად იკარგება მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან. გენდერული როლების პოლარიზაციის შესუსტების პარალელურად მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის დასავლურ კულტურაში შეინიშნება ანდროგინულობის ერთგვარი რეაბილიტაცია. ქალისა და მამაკაცის ვიზუალური ხატი, გარეგნული მახასიათებლები თანდათან უახლოვდება ერთმანეთს. ანდროგინულობა, როგორც ქალურობისა და მამაკაცურობის კონცეფტის ერთგვარი ფლუიდურობა, შიშსა და ზისხს კი არა, ინტერესს იწვევს და მოდური ტრენდი ხდება. ამ თვალსაზრისით ძნელია გადაჭარბებით შეაფასო დევიდ ბოუის როგორც ხელოვანის გავლენა იმიჯების ამგვარ ცვლილებაზე. ანდროგინული გარეგნობა საშუალებას აძლევს ტილდა სუინტონს იდეალურად მოერგოს ვირჯინია ვულფის გმირის, ორლანდოს ხასიათს ამავე სახელწოდების ფილმში. ტენდენცია მოდაში უნისექსის ფორმით აისახა. დიზაინერები ქმნიან სამოს, რომელიც შეიძლება ქალმაც ატაროს და მამაკაცმაც. ჩნდებიან მოდელები, რომლებიც ერთნაირი წარმატებით ართმევენ თავს მამაკაცებისა და ქალებისთვის განკუთვნილი მოდელების ჩვენებას. თუმცა დღეს მხოლოდ გამოხატვის ფორმების, იმიჯების,
ზედაპირზე არსებული წარმოდგენების მიმართ დამოკიდებულებების ცვლილებაზე შეგვიძლია ვისაუბროთ და არა მის შინაარსზე. დღესდღეობით ღვთაებრივ ანდროგენს, როგორც სრულყოფილების მეტაფიზიკურ სიმბოლოს, მხოლოდ ეთნოგრაფებისა და რელიგიის ისტორიკოსების ნაშრომებში შეიძლება წააწყდეთ. ჩვენი დანაწევრებული წარმოდგენა ანდროგინობაზე, ჰერმაფროდიტიზმსა თუ ინტერსექსუალობაზე მხოლოდ მის ფიზიკურ ასპექტებს ეხება. საკითხის ამგვარი დავიწყოება საშუალებას გვაძლევს ვისაუბროთ მხოლოდ სამედიცინო ნორმისა და პათოლოგიის კონტექსტში, რაც ნეგატიურად აისახება დამოკიდებულებებზე ინტერსექსი ადამიანების მიმართ. სექსუალობას კი მრავალი ასპექტი აქვს და მხოლოდ მათი ერთიანი გააზრება გვაძლევს საშუალებას მთელი სისავსით დავინახოთ ის მრავალფეროვნება, რაც ადამიანის სექსუალობას ახასიათებს.